როცა 1921 წელს საქართველოს დიდი კატასტროფა ეწვია. როდესაც საქართველოს მთავრობა იძულებული იყო თავისი ტერიტორია დაეტოვებინა, როდესაც დაშლილი იქნა ქართული ჯარი და დამფუძნებელი კრება გარეკილი, როდესაც დევნილ იქნა პოლიტიკური პარტიები, ხოლო ეროვნული და საზოგადოებრივი დაწესებულებანი მოსპობილი, როდესაც მტერმა აღკვეთა საზოგადოებრივი ცხოვრება, ხოლო საზოგადოებრივი აზრის გამოთქმის უფლება სავსებით აიკრძალა, ჯერ იმიდგა პიროვნებაზე, რომელიც ასეთ მძიმე პირობებში ერის მისწრაფებასა და მის იდეალს საჯარო მოქმედებით გამოხატავდა. ეს მისწრაფება არის საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს პირი იყო ქაიხოსრო ჩოლოყაშვილი. ეს ცნობილი ქართველი პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწის შალვა ამირეჯიბის სიტყვებია, წარმოთქმული ქაქუცას დაკრძალვაზე პარიზის მახლობლად, სენტ ვაინის სასაფლაოზე. 1930 წელს. დღეს თავისუფალ საქართველოში ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელი ქართული რაინდობისა და შეუპოვარი სულის სიმბოლოა. ქაქუცა ჩოლოყაშვილი 1888 წლის 14 ივლისს სოფელ მატანში იოსებ ჩოლოყაშვილისა და დარია გოგნიაშვილის ოჯახში დაიბადა. თბილისის გიმნაზიაში მიღებულმა განათლებამ და ტვერის დრაგუნის პოლკში სამხედრო სამსახურმა ის წესრიგიან მეომრად აქცია და ოფიცრის ჩინით დაბრუნდა. 1913 წელს ცოლად შეირთო ილია მეღვინეთუხუცესის ასული ნინო, რომლისგანაც ორი ქალიშვილი, თამარი, ციცნა და ქეთევანი შეეძინა. მონაწილეობდა პირველ მსოფლიო ომში. აქ ბრძოლები მიმდინარეობდა ორი იმპერიის, რუსეთისა და ოსმალეთის ჯარებს შორის. ქაქუცა ჩოლოყაშვილი სხვა ქართველებთან ერთად პირველ ყოვლისა თავის სამშობლოს იცავდა. მეთაურობდა ზურგის ჯარის ასეულს, რომელსაც თურქების წინსვლის შეჩერება ევალებოდა. როცა ოსმალებმა 1914 წლის დეკემბერში შეუტიეს, ქაქუცამ მიიღო ბრძანება უკან დაებრუნებინა სტრატეგიული მნიშვნელობის არწივის ბუდის მთა. ამ ბრძოლაში სამჯერ დაიჭრა, მაგრამ დავალება მაინც შეასრულა. ამისთვის ის უმაღლესი სამხედრო ღირსების სიმბოლო ოქროს მახვილით დააჯილდოვეს. რაინდული სულით, დახვეწილი ნაკვთებით, არისტოკრატული მანერებითა და ამაყი მზერით უშიშარი, მაგრამ იმავდროულად ფრთხილი და გონიერი მეომარი გამოირჩეოდა თავდაჭერით, ქალებთან რაინდული დამოკიდებულებით, ცხენზე ჯდომითა და ჯირითით, კარგად ცეკვავდა და უვიწყარია მის მიერ შესრულებული ლეკური. ისეთი თავისებურებებით დაეჯილდოვებინა იგი ბუნებას 1000 კაცში რომ აგერიათ, სრულიად უცნობიც კი მიაქცევდა ყურადღებას. ის ძალიან უყვარდათ ჯარისკაცებს და მათი საერთო პატივისცემით სარგებლობდა კიდეც. როგორი მხდალიც უნდა ყოფილიყო ჯარისკაცი, საუკეთესო ვაჟკაცად იქცეოდა ქაქუცას ხელში. უდაოდ მხედრად იყო იგი დაბადებული. იხსენებდა მისი თანამებრძოლი ალექსანდრე სულხანიშვილი. მაგრამ ქაქუცა ნამდვილ ლეგენდად 1921 წელს საქართველოს ბოლშევიკური ოკუპაციის შემდეგ იქცა, როდესაც ხელისუფლებისა და ჯარის ბევრმა წარმომადგენელმა დატოვა ქვეყანა. ჩოლოყაშვილი დარჩა, აცნობიერებდა საკუთარ პასუხისმგებლობას სამშობლოს წინაშე. ის სათავეში ჩაუდგა პარტიზანულ მოძრაობას კახეთში და გახდა ბოლშევიკური მმართველობის წინააღმდეგობის სიმბოლო. ქართველი ხალხის აჯანყებისთვის მზადებას მეთაურობდა სამხედრო ცენტრი, რომელიც 1922 წლის მარტში ჩამოყალიბდა გენერალ კოტე აბხაზის ხელმძღვანელობით. ცენტრმა კახეთში პარტიზანული რაზმების მეთაურობა ქაქუცა ჩოლოყაშვილს დაავალა, ხოლო ქართლში მიხეილ ლაშქარაშვილს. 1922 წლის 12 მარტს ქაქუცა ჩოლოყაშვილი და მისი რაზმელები მიხა ბალიაშვილი, ალექსანდრე სულხანიშვილი, ვასო თამაზაშვილი, ელიზბარ ვაჩნაძე, რაფიელ ერისთავი, ალექსანდრე ბედურაშვილი და სხვები ტყეში გავიდნენ, რაც ბოლშევიკებისთვის ომის გამოცხადებას ნიშნავდა. ეს დღე უდიდეს ქრისტიანულ დღესასწაულს აღდგომას დაემთხვა. რაზმელებს სტუმრებიც ყოლიათ, მათ შორის ხევისბერი დიმიტრი ჭინჭარაული. მას ქაქუცასთვის მიუმართავს
შენა კაკუცა, შენა ხოდა წილად შენი წინაპრების ნაბრძოლის საქმის გაგრძელება შენი სამშობლოს საკეთილდღეოდ. შენ უნდა აღადგინო ალექსანდრე ბატონიშვილის ნათელი ბილიკები. ხევისბერგს შემდეგ რაზმელებისთვის უთქვამს, თქვენ რაზმელებო, ალბათ გახსოვთ, რომ ალექსანდრე ბატონიშვილს შეფიცულები ჰყავდა შემოკრებილი თავის ირგვლივ. თქვენც უნდა შეიფიცოთ და გერქვათ შეფიცულთა რაზმი, რომელიც სამუდამოდ დარჩება. თქვენ შემოგუყურებთ მთელი საქართველო. ეს პატარა რაზმი უნდა გადააქციოთ ქართულ ჯარად. თქვენზეა დამოკიდებული ჩვენი ლამაზი ქვეყნის სიდიადე. ჩვენ მედგრად უნდა ვებრძოლოთ რუსეთს. ისაა ჩვენი მთავარი მტერი. კაკუცა ჩოლოყაშვილმა რაზმელებსა და სტუმრებს მიმართა. დღეს ჩვენი სამშობლო გასაჭირშია. რუსებმა ხელმეორედ გამოგვლიჯა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. მრავალჯერ ყოფილა აწიოკებული ჩვენი ქვეყანა, მაგრამ იარაღი არ დაუყრიათ ჩვენს წინაპრებს და არ დამორჩილებიან მტერს. მათ ბრძოლა უგრძელებიათ. დღეს ჩვენ გვხვდა წილად, რომ პირველებმა დავიწყოთ ბრძოლა და მთელ ქვეყნიერებას ვაჩვენოთ, რომ საქართველოს თავისუფლება სურს თავის მიწა-წყალზე და არ დაემორჩილება არავითარ მტერს. გაუმარჯოს ჩვენი სამშობლოს მომავალს და ამ ჩვენი პატარა რაზმის მისწრაფებას. ასე შეიქმნა შეფიცულთა რაზმი. 1922 წლის ივნისში კი კაკუცას რაზმს პირველი შეტაკებაც მოუხდა მტერთან სიღნაღში. რაზმის ერთ-ერთმა წევრმა ახალგაზრდა პოეტმა მიხა ხელაშვილმა, ავტორი ლექსისა ლექსო ამოქთო მოხერო, კაკუცასა და შეფიცულებს ლექსი მიუძღვნა. კაკუცა ჩოლოყაშვილი მოგქროლავს როგორც ქარია, თანახლავს ქართველთ შვილები თითო ლომისადარია. 1922 წლის ივლის-აგვისტოში მოხდა კახეთ-ხევსურეთის აჯანყება. კაკუცას რაზმმა თუშეთ-ფშავ ხევსურეთისკენ მისასვლელი გზები გადაკეტა. შეფიცულებმა ჟინვალთან სასტიკად დაამარცხეს ბოლშევიკები, რის შემდეგაც ხევსურეთში გამაგრდნენ. საბჭოთა ხელისუფლებამ შეფიცულების წინააღმდეგ მრავალრიცხოვანი ჯარი გაგზავნა. კაკუცა იძულებული გახდა თავი ჯერ ხევსურეთისთვის, ხოლო შემდეგ ჩრდილოეთ კავკასიისთვის შეეფარებინა. სამხედრო ცენტრის დავალებით კაკუცა ჩოლოყაშვილმა ჩრდილოეთ კავკასიელებთან დაიწყო მოლაპარაკება. ცენტრის დადგენილებით აჯანყება მთელი კავკასიის მასშტაბით უნდა მომხდარიყო, მაგრამ ეს გეგმა სამწუხაროდ არ განხორციელდა. ღალატის გამო 1923 წლის მარტში დააპატიმრეს და 20 მაისს დახვრიტეს სამხედრო ცენტრის მეთაურები კოტე აფხაზი, ვარდენ წულუკიძე, ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, გოგი ხიმშიაშვილი, როსტომ მუსხელიშვილი და სხვა პატრიოტი ოფიცრები. ბრძოლა შეჩერდა, მაგრამ არ შეწყვეტილა. სამხედრო ცენტრის ნაცვლად შექმნილმა სამხედრო კომისიამ შემოდგომამდე აქტიურად იმუშავა და ხალხი აჯანყებისთვის დარაზმა. ვინაიდან ამ აჯანყებაში კაკუცა ჩოლოყაშვილს გადამწყვეტი როლი უნდა შეესრულებინა, კომისიამ საჭიროდ უცნო მისი თბილისში ჩამოყვანა მოსალაპარაკებლად. ეს იყო უაღრესად სარისკო და გაბედული ნაბიჯი. 1923 წლის დეკემბერში კაკუცა თავის ორ შეფიცულთან ერთად თბილისში ჩამოვიდა და კომისიასთან ერთად აჯანყების გეგმა განიხილა. მთელი 8 დღე დარჩა კაკუცა თბილისში. რა იცოდა ბოლშევიკების ჩეკამ, რომ ის, ვისაც იგი კიდით კიდემდე ეძებდა, ერთი კვირა თბილისში ცხოვრობდა და ახალი გეგმითა და ახალი ენერგიით თბილისიდან მშვიდობით გავიდა. წერდა თავის დღიურებში შალვა ამირეჯიბი. 1923 წელსვე საგურამოს რაიონში კაკუცას ხელში ჩაუვარდა დიდი ილიას მკვლელი გიგლა ბერბიჭაშვილი. რაზმელებს მისი მოკლა უნდოდათ, მაგრამ კაკუცამ ნება არ დართო და ცალკე დასაკითხად წაიყვანა. მკვლელის დაკითხვის ამბავი მას შემდგომ ალექსანდრე სულხანიშვილისთვის მოუყოლია. თურმე დაკითხვის დროს ბერბიჭაშვილი თლად ცახცახებდა და სიკვდილის შიშით სრული სიმართლე უთქვამს. კაკუცას გამოურკვევია, რომ ბერბიჭაშვილისთვის ილიას მკვლელობა თვით ფილიპე მახარაძეს დაუვალებია. თანაც 3 თუმანი მიუცია სახარჯოდ, დანარჩენს კი სამომავლოდ შეპირებია. გარდა ამისა აღუთქვამს, თუ ამ საქმეს გააკეთებდა, მთელი ცხოვრება პენსიით იქნებოდა უზრუნველყოფილი. ილიას წიწამურში გამოვლის დრო კი მისთვის მწერლის მეტლე თედო ლაბაურს შეუტყობინებია.
ქაქუცას ბერბიჭაშვილი გაუშვია, როცა დრომოვა მისი ჩვენება გამოგვადგებაო. დაინიშნა საყოველთაო აჯანყება, რომელიც ყველგან ერთდროულად 1924 წლის 29 აგვისტოს ღამის 2 საათზე უნდა დაწყებულიყო. საბედისწერო აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ ჭიათურაში აჯანყებამ 24 საათით ადრე 28 აგვისტოს იფეთქა. ქაქუცა ჩოლოყაშვილმა მაინც სცადა აჯანყების ბედის შეტრიალება. მან აიღო მანგლისი, დუშეთი, გაიმარჯვა სვიმონიან ხევსა და ხევგრძელაზე გამართულ სასტიკ ბრძოლებში. და ამ დროს ქაქუცამ შეიტყო დამოუკიდებლობის კომიტეტის მიერ გამოცემული პროკლამაციის შესახებ, რომელიც აჯანყებას დამარცხებულად მიიჩნევდა და ხალხს იარაღის დაყრისკენ მოუწოდებდა. ქაქუცამ დაიწყო თბილისის დაზვერვა, რათა გაეგო შეიძლებოდა თუ არა ქალაქის აღება, მაგრამ უკვე გვიანი იყო. ბოლშევიკებს ყველგან ზომები მიეღოთ. აუცილებელი გახდა საქართველოს დატოვება, რადგანაც უამისოდაც დიდი მსხვერპლის კიდევ უფრო გამრავლება იყო მოსალოდნელი. ამ პერიოდში მთელი რაზმი უსახსროდ იყო. ზოგიერთებს ქაქუცასთვის შეუთავაზებიათ რომელიმე ბანკი გავძარცვოთო. ბოლშევიკები ისედაც ყაჩაღებს გვეძახიან და მართლა ყაჩაღებივით რომ მოვიქცეთ, სირცხვილი იქნებაო, უთქვამს ქაქუცას და ნება არ დაურთავს. მან სამშობლო 1924 წლის სექტემბერში დატოვა და შეფიცულთა ერთი ნაწილით ჯერ ოსმალეთში გადავიდა, ხოლო იქიდან საფრანგეთში. საქართველოში კი ამ დროს მისი ახლობლების სასტიკი დევნა მიმდინარეობდა. ენით აუწერელია ის ტანჯვა წამება, რაც ქაქუცას ახლობლებმა გამოიარეს ჩეკას ხელში. საფრანგეთში ჩასვლის შემდეგ შეფიცულები სხვადასხვა ქალაქში დაიფანტნენ. რადგან ქაქუცას არ უნდოდა თავისი შეფიცულების დაფანტვა, პარიზის მახლობლად ვიროფლეში სახლი იქირავა. ყველა შეფიცული ჩამოიყვანა და ერთად დაასახლა. ქაქუცა ყველანაირად ცდილობდა მათთვის მძიმე ემიგრანტული ცხოვრება გაეადვილებინა. და ამ დროს თვითონ სამშობლოს ხილვას დანატრებული სანთელივით ილეოდა. გახსოვს თამარ ალავერდობა, 26 მაისი, ის პირველი 26 მაისი, შუამთის დღესასწაული გახსოვს, ჩვენი საქართველო, კარგად გახსოვს, კრულიც იყოს აქ სიცოცხლე. იქ სიკვდილი განა ბედნიერება არ არის, ეუბნებოდა ქაქუცა თამარ პაპავას. ტკბილად აგონდებოდათ მეგობრებს ის ალავერდობა, როცა საღამოხანს ქაქუცა თავისი რაზმით ეკლესიის გალავანში შევიდა. იქ მყოფი უამრავი ხალხი ერთბაშად მუხლზე დაეცა და ერთხმად შესძახა გაუმარჯოს საქართველოს. ქაქუცა ჩოლოყაშვილს ახლო მეგობრობა აკავშირებდა გამოჩენილ ქართველ სამხედრო მოღვაწესთან, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალთან, გენერალ გიორგი კვინიტაძესთან. ქაქუცა ხშირად სტუმრობდა გენერლის ოჯახს პარიზის მახლობლად შატუში. საყოველთაოდაა ცნობილი შატუში გადაღებული მათი ფოტო. 2007 წელს გენერლის ქალიშვილმა, ქალბატონმა ნანო კვინიტაძემ საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადასცა მამის პირადი არქივი, სადაც სხვა მნიშვნელოვან საარქივო მასალებთან ერთად აღმოჩნდა გიორგი კვინიტაძის ოჯახში 1925 წელს გადაღებული ფოტო, რომელზეც გამოსახული არიან ქაქუცა ჩოლოყაშვილი, შალვა ამირეჯიბი, 1924 წლის აგვისტოს აჯანყების მთავარსარდალი გენერალი სპირიდონ ჭავჭავაძე და სხვები. საქართველოზე ფიქრმა, დედის, მეუღლის, შვილების ნახვის სურვილმა გატეხა ქაქუცა ჩოლოყაშვილი. ამას ისიც დაერთო, რომ ძველი ჭრილობა გაეხსნა. გააგზავნეს მთებში სამკურნალოდ, მაგრამ მისი ჯანმრთელობა მაინც უარესდებოდა. 1930 წლის 27 ივნისს ოტსავუას რეგიონში მდებარე პრასკუდანის სანატორიუმში ცუდად გახდა. იმავე დღეს პარიზიდან ჩამოვიდა მისი მეგობარი, ცნობილი ექიმი ვახტანგ ღამბაშიძე. ქაქუცა სასტუმალთან ედო ტყავში გამოკერილი ქართული მიწა და ჯვარი, რომელიც ტყეში გასვლის წინ ქალიშვილისთვის გამოურთმევია, რადგან თავისი ვერ უპოვია. 29 ივნისის ღამეს თავისი ქალიშვილი დასიზმრებია, რომელიც თხოვდა მამა მომეცი ჩემი ჯვარიო. უთქვამს ახლა კი გათავდა ჩემი სიცოცხლეო. იქნებოდა 29 ივნისის დაახლოებით 11 საათი, როცა მე და ვახტანგი ქაქუცას პალატაში შევედით. მან რაღაც დაილაპარაკა. მაშინვე მივცვივდით და ხელით წამოუწიეთ თავი ქაქუცას.
მან კიდევ დაიხრიალა. აი ეს იყო უკანასკნელი დახმარება ამ დიდი მებრძოლისა, რომელიც ვეფხვივით ებრძოდა თავის სიკვდილსაც კი. იგონებდა ალექსანდრე სულხანიშვილი. სიკვდილის წინ მიუხედავად იმისა, რომ საშინლად ზაგდა კრემაცია, უთხოვია მისი ნეშტი დაეწვათ. ერთადერთი მიზეზის გამო იქნება ასე მაინც მოხვდეს საქართველოშიო. ალექსანდრე სულხანიშვილმა ეს არ გააკეთა. არ უნდოდა ძვირფასი ადამიანის ნეშტის დაწვა. უამრავი ხალხი დაესწრო ქაკუცა ჩოლოყაშვილის დასაფლავებას. მთელი ქუჩა სავსე იყო. 10 კილომეტრზე მეტი ხელით ატარეს ქაკუცას ცხედარი პარიზის სენტ-უაინის სასაფლაომდე. მოგვიანებით ქაკუცას ნეშტი ლევილში გადაასვენეს. 2005 წლის შემოდგომაზე კი მან სამუდამო განსასვენებელი სამშობლოში, თაწმინდის პანთეონში ჰპოვა. ქაკუცა ჩოლოყაშვილის პიროვნება პოპულარული გახდა 80-იანი წლების ბოლოდან, რაც დაკავშირებული იყო საქართველოში ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის აღმასვლასთან და ნაციონალისტური პოლიტიკური იდეოლოგიის გაძლიერებასთან. ქაკუცა ჩოლოყაშვილის პორტრეტი პლაკატის სახით ხშირად ჩნდებოდა იმ პერიოდის საპროტესტო აქციებზე. დღეს ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელი დამოუკიდებლობისათვის ბრძოლისა და სამშობლოსათვის თავდადების სიმბოლოა. ის არა მხოლოდ ქართული რაინდობის ანარეკლია, არამედ მარადიული შეხსენებაც იმისა, რომ ურთულეს ვითარებაშიც კი არ უნდა დაკარგო სამართლიანობისა და თავისუფლების რწმენა. დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი ქაკუცა ჩოლოყაშვილისა და შეფიცულთა რაზმის შესახებ. გამოიწერეთ კარდუს YouTube და Facebook გვერდები. მოიწონეთ ეს ვიდეო და გაუზიარეთ რაც შეიძლება მეტს, რათა ყველამ გაიგოს ამბები საქართველოზე.